მოგესალმებით, თქვენ უყურებთ სიხარ მოტორს განსხვავებულ ამპლუაში, სახლის პირობებში. შენ გილაპარაკებ შენ, არ გადაახვიო და არც დასკიპო. უყურე ბოლომდე, რათა გაიგო საინტერესო რაღაცეები. საჩუქარი მაქვს თან შენთვის. ბავშვობაში, ბავშვობიდანვე მიყვარდა ავტომობილები და ეტაპობრივად მიჩნდებოდა ოცნებები. მოკლედ, კითხვა მდებარეობს შემდგომში. სამი ავტომობილი, სამი ბრენდი და სამი მოდელი, რომელიც დღემდე ჩემი ოცნებაა, ესე ვთქვათ, ბავშვობიდან მოყოლებული აუხდენელი ოცნება ჯერჯერობით, რომელიც ჯერჯერობით არ განხორციელდა ისე, რომ ეს ოცნება ავისრულო. შენ თუ დაასახელებ სამი ავტომობილიდან ორ ავტომობილს, ბრენდს და მოდელს, მე საჩუქრად ჩაგირიცხავ 50 ლარს. თუ სამ მოდელს, სამ ბრენდთან ერთად შეძლებ და გამოიცნობ, ჯეკპოტის სახით ჩემგან საჩუქრად მიღებ 100 ლარს. ხო, რა არის ამისთვის საჭირო? უნდა გქონდეს არხი გამოწერილი, დალაიქებული ვიდეოები და ზარის ღილაკზე უნდა გქონდეს ხელი დაჯერილი თითი. ასევე, ჩემი Instagram გვერდი უნდა ქონდეს დაფოლოებული და მანდაც უნდა დაწერო კომენტარი. კომენტარი მან თუ გინდა დაწერეთ ციხა რა, მნიშვნელობა. უბრალოდ ამ ვიდეოს ვინც ნახავთ, გადააზიარეთ, რა ვიცი, ჩაუგდეთ მეგობრებს ყველას, რომ უფრო მეტნი ვიყოთ და უფრო გავძლიერდეთ. რათა უფრო ბევრმა ნახოს ეს ვიდეო და არ დაკარგოს შანსი მცირეოდენი საჩუქრების. რამდენი ადამიანიც გამოიცნობს ყველას, აბსოლუტურად ყველას, მომდევნო 7 საათის განმავლობაში არის ძალაში ჩემი ეს პირობა, სამი ავტომობილი, სამი მოდელი, რომელიც გამოიცნობს, დაწეროს კომენტარი და შესაბამისად ჩემგან მიიღებს საჩუქარს. რაც შეეხება საქმიან ურთიერთობებს, კომპანიებს და ადამიანებს. მოკლედ, პარალელურად და ეტაპობრივად გავდივარ კონსულტაციებს საქმიან და წარმატებულ ადამიანებთან, რომლებმაც ბევრმა გამოთქვა სურვილი ჩვენ არხთან თანამშრომლობაზე. როდესაც ავა ჩვენი არხი, დავაანონსე უკვე, როცა ავა ჩვენი არხი 1000 გამომწერზე, 500 ლარიანი საჩუქარი გვაქვს, ესე ვთქვათ, ბიუჯეტი გვაქვს 500 ლარის, რომელსაც გავათამაშებთ, მაგრამ პარალელურად გამოჩნდა ისეთი ადამიანები, რომლებმაც სხვადასხვა რაღაცეები შემოგთავაზეს, უბრალოდ ეს არის განხილვის ეტაპზე. თუ რა გადაწყვეტილებას მივიღებთ, ყველაფერს კონკრეტულად მოგახსენებთ, ასევე რომელ კომპანიასთან მაქვს თანამშრომლობა, ესე ვთქვათ, და რომელ კომპანიასთან თანამშრომლობ აქ ამერიკაში, მაგის სახელსაც გეტყვით, ანუ საიდან როგორ ვყიდულობ ხოლმე ავტომობილებს, ასევე ვინ მეხმარება ამ ავტომობილების კონკრეტულად ინფორმაციის სრულად მოძიებაში, მაგ ადამიანის სახელსაც გეტყვი, და ეს ადამიანი არის საქართველოში, რავი, ძალიან კომპეტენტურია, ჩემთან მეგობრობს, ასე რომ ნუ ეტაპობრივად გეტყვით რა და როგორ. მოკლედ, გამოიწერეთ არხი, დაალაიქეთ და ზარის ღილაკსაც დააჭირეთ თითი. გადაუზიარეთ ეს თქვენ მეგობრებს, რათა კიდევ ერთხელ ვამბობ, არ გამოტოვოთ და არ გამოგეპაროთ ის პატარა ვიდეოები, პატარა პოზიტივებით, რაც მომავალში თქვენ სიხარულს მოგვგურის. ასე რომ, კიდევ ერთხელ ბოლოში ვიტყვი იმას, რომ ვინც გადაწყვიტავს და ვისაც აქვს სურვილი ჩემთან თანამშრომლობის და ურთიერთობის, ეგ სურვილები უნდა იყოს სხვებზე ზრუნვითაც განსჭალული. თუ მარტო საკუთარ თაზზე და საკუთარ წარმატებაზე და საკუთარ ფინანსურ ზრდაზეა ორიენტირებული შენი ინტერესი, უბრალოდ არ დარეკო, არ გამოხვიდე ჩემთან, ესე ვთქვათ, კონტაქტზე, იქიდან გამომდინარე, რომ თუ დავინახე, რომ მხოლოდ ეს ყველაფერი არის შენს კეთილდღეობაზე მორგებული, სხვაგან მოხვდი, ეგ საჩემო საქმე არ არის, თუ ვაკეთებთ, ვაკეთებთ ერთობით და ვაკეთებთ საერთო საქმეს, ვცდილობ ყოველ შემთხვევაში. ამ ეტაპზე ჩემი ინტერესები არაფერი არ არის, მხოლოდ და მხოლოდ ჩემი ინტერესი არის ის, რომ სხვას გავუკეთო პატარა საჩუქრები, კონკრეტულ შემთხვევაში წარმატებულს და შემდგარ პიროვნებებზე მაქვს საუბარი, მე თქვენგან არაფერს არ ვითხოვ, ვითხოვ მხოლოდ და მხოლოდ იმას, რომ დავეხმაროთ სხვა ადამიანებს, რათა ცოტა შევუსუბუქოთ ცხოვრება და გავუხალისოთ და მივცეთ პოზიტივი. აქედან გამომდინარე,. გვქონდეს საქმიანი ურთიერთობა საქმიან ადამიანებთან და დავეხმაროთ ერთმანეთს.